გამარჯობა. ვიდრე მუშაობთან ვისვენებთ, ვაქებთ თუ ვაკრიტიკებთ პოლიტიკოსებს, ერთად გადავალოთ თვალი გასული კვირის მნიშვნელოვან თემებს და მიმოვიხილოთ, რა კანონ პროექტებზე მუშაობენ საკანონმდებლო ორგანოში. რა საკითხებზე მსჯელობენ და რას განიხილავენ კანონმდებლები. როგორ მუშაობენ ჩვენი რჩეულები და რას აკეთებენ ისინი ჩვენი უკეთესი მომავლისთვის, მეორე არხის გუნდთან ერთად მე, ჟურნალისტი ნიკა კაცია მოგიყვებით შაბათიდან შაბათამდე, დაელოდეთ გადაცემას ჩვენი პარლამენტი. Parlamentში გრძელდება მთავრობის საკანონმდებლო პაკეტის განხილვა, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს უწყებრივ გაყოფას ითვალისწინებს. კანონმდებლებმა მთავრობის კიდევ ერთ ინიციატივაზე იმსჯელეს, რაც მთის სახელმწიფო მინისტრის თანამდებობის შექმნას გულისხმობს და ბოლოს დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა მარიხუანის დეკრიმინალიზაცია. რა არის საკანონმდებლო ცვლილების მთავარი არსი და აღნიშნულ ინიციატივასთან დაკავშირებით რას ფიქრობენ საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წევრები, რამდენიმე წუთში გავარკვევთ. ასეთი იყო ბოლო რამდენიმე დღის მნიშვნელოვანი თემები მომდევნო კვირის მთავარ საკითხებზე, შემდეგ შაბათს გიამბობთ. მეორე არხის ეთერში შაბათიდან შაბათამდე დაელოდეთ გადაცემას ჩვენი პარლამენტი.